მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ კაპო და ჩემთან ერთად არის ჩემი მეგობარი ხვლიკი გიორგი. რაც ჩემ აკაუნტზე არის ჩანჯდარი, რომ ნახოთ რას დაყრის, როგორ დაყრის. ვართ ხვლიკის აკაუნტზე. გვაქვს 12000 იუსი. პახოდო გვაქვს ამასთან ერთი იუსების ყუთი. დიდი, ძალიან გვინდა რომ 6000 დავაგდოთ, მაგრამ რას იზავს ვნახოთ. სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მანამდე გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ და თუ ვინმე სურვილი გაქვთ რომ გაგიხსნათ თქვენს აკაუნტებზე ასე იუსებით ან ისე ყუთები და გადავიღოთ და დავდო YouTube-ზე, შემომეხმიანეთ, პრობლემა არ იქნება. ჩვენ დავიწყებთ P90-ის გახსნით, როგორც კი დააგდებს, დავანებებთ თავს და ახალ, აი რომელიც 11 წუთში გამოვა ახალი M4, მაგას გავაგზავნებთ. მოდი გიო, მიესალმე ხალხს. სალამით, სალამით. რას ფიქრობ, რამდენს დააგდებს იუსი სიმ? 2K უნდა იყოს P90. აა ბიჭო, 6000, დავაი ბიჭო. რა. ორი და 400. დავაი, შევბეროთ. თავიდანვე დააგდე ეს P90 რო არ ვიწვალო. სხვა ხო არაფერი გინდა აქედან? ეს MK რა. მოდი რაზე რო ვთქვით? P90 თუ იყოს სიმონ, დაანებე MK-ს თავი სიმონ, M4-ზე გადავიდეთ მაქსიმალურად. მე მას გიჩ. დავაი. წავიდა პირველი გახსნა. ნახოთ რას იზავს. კრასკები და დებილობა რაღაცეების. ბიჭო, P90 ბოზიშვილი ვიყო. პირველივეზე ბრატ. პირველივე ათიანზე. საღო. კაი. მოდი ცოტა ხანი კიდევ ვეთამაშოთ, იქნება MK-ც დავაგდოთ, სიმონ, რაღაც კარგად წამოიღო. მიდი, ქოინები ხო არ ბარემ 500 ქოინიც ააგროვე და. ბაზარი არ არის. დავაი. დავაი მეორე იარაღის ყუთი დააგდე ბიჭო. ამან ჩაიჯვა. დავაი წავიდა ბიჭო. პირველი სპინი ძალიან მომეწონა ეს რა იყო მაგის დედავაწოს. მატერიალი მაინც დააქვს. მატერიალი შეარასწორო. ფერი. ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი. მოდი ერთი გავუსკიპოთ, რას იზავს ვნახოთ. დავაი. ჩემი ფეხები. დავაი ბიჭო. ოი, ჩვენ ხო P90-ის გრენეიდი და ის გვინდა და მოლოტოვი. ხო და P90-იც გვაქვს რა და შემიძლია ვიყიდო ის და დანარჩენი M4-ს დავუთმო. დავი, დავი, ბაზარია. კაი ეს. გადავიდეთ ვნახოთ რამდენი დარჩა გამოსვლამდე 8 წუთი. მოდი კაროჩე 40 ქოინს ავიღებ და მერე დავანებებ. ერთი ათიანიც გავუშვათ. დავაი ბიჭო. ბიჭო, ჩემთან უფრო მაგრად ყარა, სიმონ, რო გავხსენი მე ეს ოთხი მატერიალი დამიგდო. კაროჩე, ეხლა ვყიდულობ აქედან მოლოტოვს და გრენეიდს. წამოვიდა მოლოტოვი. წამოვიდა გრენეიდი. ეხა დავაპგრეიდოთ ჩვენ. ისა, ყუთი სად არის? აგერ. გავიჩიოთ P90 და შემოვაგრიალოთ სტუდიაში. საღოლ გავუშვათ კლანში, თუ როგორ აი. აჰა, ძმა. საკაიფოა ძმა. 7 წუთით. თემა. ო, საკაიფოა. კაროჩე, დაგვჭათ 11,000 უსი. აგერ გამოვიდა ახალი გილდიც, M4-იც. მოდი თქვენთან ერთად გავხსნათ და გავიგოთ რა ხდება. შენ ეგ რატო არ გამოვიდა? აქ გამოვიდა რა. გადავიდეთ, ვნახოთ რა როგორ რანაირა აქ რა გვინდა. M4, აუ რა სიგიჟეა შენ ძმობას ფიცავ. ძალიან მაგარი გიზი. აბა, აკმ თუ დევს. აა, მეორე M4 დევს. ეს ჩანთა. გადავიდეთ მეორე გილდზე. მეორე M4? რას იცავს? აჰა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. დავიწყოთ სიმონ. გვაქვს ჩვენ უფასო ერთიანი გახსნა და ერთი უფასო ათიანი გახსნა. დავიწყოთ პირველი უფასო ერთი. ეს არის ნაგლეჯი, ჩემი ფეხები. კიდევ შევუყვეთ. ნელ-ნელა უფასოები გამოვლიოთ და მერე დავწყოთ უსებზე გადავიდეთ. გადავიდეთ ახლა ათიანი უფასო. დავაი, წავიდა, გამოვუშ პირველივეზე M4. მოლოტოვი, ძალიან კარგი. წავიდა მეორეც. მეორედ გაამეორა მოლოტოვი, ეს რა არის? აჰა, სტოპი. რო ამეორებს ქოინებს იცვლის, ხო? ხო, ჩანთა ბიჭო. დედა მოვა. ჩანთა წამოვიდა, ძალიან კაი. წავიდა. ახლა გვინდა M4 და ისა გილტის მანის. გამოუშ კაც არ აქვს ეკაუნტში. რას იძახი? გილტის მანი არა. იარაღის მატერიალი ძალიან კარგი. ბიჭო, საკაიფოდ მოდის ჯერ ეს. დავაი გამოვუშ. კაია. კიდევ მოლოტოვი გაამეორა. დავაი წავიდა. გიჟო. ბიჭო, M4 დააგდე შე არასოდეს. გარანტირებული მატერიალი. დავაი. ახ ბიჭო, არ ყრის რა. რაღაც ისე, მაგრამ რა ჩანთა დააგდოს. დავაი წავიდა. 6x ძალიან კარგია. კაროჩე ეს კარგია იარაღის ნაწილებს რო ყრის. აჰა. იმენა ვერ ხვდები რომელია მატერიალი და რომელი ისეთი აჭრელებული ეს. დავაი. ძალიან უნდა მოსვალ სიმონ. აი, გამოუშვი გილტი, იარაღი. რო კაცმა მეორე M4 დავითრიოთ. ჩემი ფეხები. აჰა. წავიდა. მატერიალი ძალიან კარგი. გვაქვს ჯამში მატერიალები გვაწყობს ექვსი მატერიალი გვაქვს, შეგვიძლია კაროჩე ორივე M4 წამოვიღოთ თუ არ დააგდო. M4-ია გასამაქსი. დაგვრჩა 4000 იუსი. ვნახოთ რას იზავს ჯერ წინ არის ყველაფერი. ამ მოლოტოვი დააგდე ერთი შენი დავატირებ, სულ მას არა გრენეიდი დააგდე, სულ მოლოტოვს უაგდე. შე არა სწორ. საფრენი ბოსის შვილი. საფრენი ბრატ. საფრენი. საფრენი აი. შენს აი იცი როგორი საფრენი ერთი. არ არის ცუდი, კაია შენ. კაროჩე M4-ის და იმის გარდა ყველაფერი დააგდო შენ. კიდევ ერთი მატერიალი ძალიან კარგი. მოდი პატარა. მატერიალები მინდა, მატერიალები. ყარე. დავაი ყარე. არაფერი. იარაღის მატერიალი, გრენეიდი, ძალიან კარგი. დაგვრჩა ასე. კაროჩე, ეგ იყო რა, კაროჩე 540 იუსი დარჩება სიმონ აკაუნტზე და როგორც გინდა ეგრე ისე გამოიყენება რად. აჰა. ეხლა ჩვენ დავაქოლექტოთ ესენი. ასე. გვაქვს ძმაო სულ ჯამში 8 მატერიალი, რა ვქნა? M4 ვიყიდო? M4 რომელი? ჩვენ უეჯველ ეს ცეცხლის M4 უეჯველ. ახალი M4 უეჯველ. აგე შემოვაფიქსიროთ M4. M4 ავაწყო გინდა? M4. კაროჩე 6x არ დაუგდია? აჰა. აა 3x არ დაუგდია, რედოტი არ დაუგდია, გადამტენები არ დაუგდია, რა ვქნა? აა მაგას მერე მე ვიჩალიჩებ. ანუ ის დაგიტოვა. კაროჩე, მაგისთვის გრჩება 160 თუ რამეა? იარაღის მატერიალები რო დაითრიო რა, თუ რამე არის ყველაფერი დაითრიო, რომ იარაღი გადაიყვანო. კაროჩე, ნახე, ორი მატერიალია და შემიძლია სამი მატერიალი კიდე ზემოდან გადავაქოლექტო ის პატარა ის რო არის, რა ქვია მაგა. აჰა, გადააქოლექტე კი. ბაზარი არ. გადააქოლექტე იარაღის მატერიალები დაითრიე და რაც ეყოფა გადაიყვანე. ბაზარი არ არის. ასე, დავითრიოთ ეხლა ჩვენ იარაღის მატერიალი. გამოგვდის ხუთი ცალი. ძალიან კარგი. ოპა. გავიდეთ აქედან. შევიდეთ ინვენტორში. აქ კიდე ერთი მატერიალი დავამატოთ. კაროჩე, ჰიტპექზე მოიხოდება რა. გადავიდეთ M4 ვნახოთ. ოპა. წავიდა. ეს ერთი, ორი ლეველი დაიდო. სამი ლეველი დაიდო. Kill message დაიდო. Hit effect დაიდო. კოლექტორიც გადავიდა. ფაინა ფორმზე დაგვაკლა ჯიგარო, რო გადაგვეყვანა. დაგვაკლა რამდენი მატერიალი გაქვს? ერთი მატერიალი. რაღაციდან ვერ მოვიპოვებთ მატერიალს ვერ. არა უშავს, კაია, კაია, მაინც კარგად. ეს იუსები გინდა რამეში? არა. მოიცა, ფულ შეიგიფტი მოიცა ცოტა შეიძლება დავითრიოს. დამელოდე. ეგ არის ეს მატერიალიც ვიშოვე. თან იუსებიც არ დამიხარჯია ისე. და ფაინა ფორმიც. აუ, კრასკაც მაკლდება ერთი ამის დედა ვატი.. Royal Pass-ში ნაკიდი გაქვს, Royal Pass-ში არ გაქვს ნაკიდი. ნაკიდი. Royal Pass-ში არ მექნება ნაკიდი. მაგარი ვიწვალით რომ გადაგვეყვანოს. ეგ არის. Final Form-იც მოიხოდა ჯიგარო. ასე გამოიყურება შენი ემოთხი მეცადე? ეს კალა სად არის M4? ოპა, всё. თემა. გილოცავ ბრატ, სულ მშვიდობაში. ეს იყო მეგობრებო რა 12000 კი 14000 იუსი. P90 M4 M4 ჰიტ ეფექტამდე Final Form-ამდე ბოდიში დაგემშვიდობებით, არხი გამოიწერეთ, დავალაიქოთ და მეტი ვიდეოებისთვის რა. პოზიტივი კი არა და მოტივაცია მეტი. დავაი გემშვიდობებით.